თუ დღეს ვინმე სათქმელი არის მის ჩვენ საზოგადოებაში ერთ-ერთი ჯგუფი ესეთი არიან სწორედ დევნილები. Მიუხედავად იმისა, რომ უკვე დევნილობის 30 წელი გავიდა, დევნილთა წინაშე მრავალი გამოწვევა დგას და დევნილთა თემა მიუხედავად ამ ყველაფრისა გამქრალია პოლიტიკური დღის წესრიგიდან. დევნილთა თემა არც საზოგადოებრივ დისკურსში არ გვხვდება. Ჩვენ ხედავთ, რომ დევნილები არ მონაწილეობენ ასევე იმ საკითხების გადაწყვეტაში, რაც პირადად მათ პირდაპირ მათ ეხებათ, მაგალითად ისეთ საკითხებში, როგორიც არის განსახლება. დევნილთა ხმა აქაც არ არის დანახული, ისინი არიან მხოლოდ ბენეფიციარები ამ პროგრამების და არა ამ პროგრამების შექმნის და პოლიტიკის გამსაზღვრელები. როგორ აფასებენ დევნილები ამ პროცესს? რამდენად ხედავენ, რომ ეს არის ის პროცესი, რომელსაც ისინი ამდენი წელი ელოდნენ და რამდენად ის პასუხობს იმ გამოწვევებს, რასაც ღირსეულად ცხოვრება და განსახლება ნიშნავს. ისეთ ადგილებშიც კი, როგორიც არის თბილისი, სადაც დევნილთა დიდი ნაწილი არის განსახლებული, საკრებულოში არც ერთი დევნილი არ არის წარმოდგენილი, შესაბამისად დევნილთა თემატიკა აქ არ განიხილება, ისევე როგორც პარლამენტში, სადაც ეხლა ჩვენ გავართ პრინციპში, რომელი შენობის წინაც არც ერთი კომიტეტი არ არის, რომელიც დევნილთა საკითხებზე იქნებოდა პასუხისმგებელი. შესაბამისად ეს თემა თითქოს ამოვარდნილია ყველანაირი დღის წესრიგიდან და ამ დროს გარკვეული პოლიტიკური ძალების მიერ ჩვენ ხედავთ, რომ დევნილთა ტრავმის ინსტრუმენტალიზაციის მცდელობა არის, წინასაარჩევნო ელექტორატული თემის მობილიზების საკითხი ხდება, რაც ისედაც საკმაოდ ტრავმირებულ ამ საზოგადოებას კიდევ უფრო რთულ და მძიმე ვითარებაში აყენებს. მედიაშიც, სადაც დევნილთა საკითხები იშვიათად შუქდება, თუ აშუქებს მედია ამ საკითხებს, აშუქებს, როცა დევნილი რაღაცას აპროტესტებს, როცა დევნილები გამოდიან, იმუქრებიან თვითმკვლელობით ან რაღაც რადიკალურ ფორმებს მიმართავენ პროტესტის. Და თუ ისინი არ მიმართავენ რადიკალური პროტესტის ფორმას, უბრალოდ ამ საკითხებზე ჩვენ არ ვსაუბრობთ და არ ვმსჯელობთ. ასევე ალბათ მნიშვნელოვანია ვისაუბროთ, რომ როცა დევნილთა პრობლემატიკაზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ მათ სოციალური პრობლემების გადაწყვეტაზე და არ ვსაუბრობთ თუნდაც ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ინტეგრაციის საკითხები. ჩვენ რო წინ წავიდეთ ამისთვის, ალბათ პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ გავათვითცნობიეროთ რა გამოწვევების წინაშე დგანან ეს ადამიანები და რეალური ქმედითი ნაბიჯები გადავდგათ იმისთვის, რომ ეს 30 წლიანი საკმაოდ რთული პერიოდი დასრულდეს ამ ჯგუფისთვის. ჩემი მთავარი სათქმელი ალბათ იქნება ის, რომ დავინახოთ ეს ჯგუფი, არა როგორც მხოლოდ ბენეფიციარები, არამედ დავინახოთ როგორც ადამიანები, რომლებსაც აქვთ ძალიან დიდი ცხოვრებისეული გამოცდილება, ძალიან დიდი რესურსი იმისთვის, რომ ჩაერთონ ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, ჩაერთონ როგორც იმ საკითხების და პოლიტიკის განსაზღვრაში, რომელიც დევნილებს ეხება, ასევე ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხების ფორმულირების პროცესში.